როგორც ის კამარას წიერთაგან ალი ეკიდა მზის ხელსხივებში, სასდიოდა კვამლი ქათქათა და იხჩობოდა მაღალ მორევში, რკინის ღუბლებათა მოჭედილი ცხრა საფეხური ამაღლებულა, მაღლა ღვთის ტახტი იდგა მოქნილი, დროში ქცეული უყდა უსხეულადი ღმერთი იჯდა, ამაყი ღმერთი და მკაცრი მზერითა ჩენდა ისხვას, გოლიათებმა ზურგს მტაცეს ხელი და მიმიყვანეს დარბაზის მიჯნას მუღჩამოყრილი ფიცარ ნაგებზე შიში მარჩობდა ჩემ თავთა ზედა, მე დედამიწის იალაღებზე ამდენი ცოდვა დავტოვე წეღან და თითქოს ლოდი ბუნკერზე მეცა, ღვთის ხმა მაღალი ამაყი სიტყვა ირგვლივ დაიძრა შავფერი ზეცა, ირგვლივ დადუნდა ცამ ზედა მიწა. ადამიანო სასუფეველში ადრე მომხდარ ხარ რომ დარჩე მაღად. მე შენი სულის ვხედავ მორევში იმ ბოროტებას, რომელსაც მალავ მოგიახლოვდა ღვთის სამართალი, დასჯა ყოველი სუფთა და წმინდა სტქვი შენი სიტყვა, რომ ხარ მართალი, გულის სიღრმეში ამის თქმა გინდა, თავი ავწიე და ღმერთი ვნახე. ისევ ადუღდა ძაღვებში სისხლი, ოფლი დასველდა ცოდვილი სახე ჩემში გაცოცხლდა, მომკვდავი ზიზღი უფალო, ხალხმა დაგარქვა ღმერთი, მე ჯოჯოხეთით მაშინებ განა დედამიწაზე გავნახე მეტი სხვა ჯოჯოხეთი არ არის, არა მეცრამს და დაღლას უძლევდი დიდხანს, მე ვგრძნობდი ტკივილს, მზდიოდა ოფლი, ხელის დაქნევა და შენი რისხვა არ მინდა ღმერთო, ისედაც ყოფნის სიმართლე გინდა? აგეყვე შენს წინ მუღჩამოყრილი ლაპარაკს ბედავ, გული ჯერ კიდე სიცოცხლით მეწვის, ნახე თვალებზე ცრემლი მაქვს. ხედავ? იცი უფალო რა არის ცრემლი, ვერ მიამსგავსებ შენ შექმნილ წვიმას. ცრემლი ისა, როდესაც ებრძვი, ცრემლი ისა, როდესაც გტკივა, მაგრამ არ იცი უფალო, რადგან შენს მკაც თვალებს და შენს ამაყ სახეს არ მოუხდება ეხა ცრემლი და დაღლა რომ არ გაფანტოს ეს სიამაყე. მე გეტყვი მართალს დამსაჯე მერე ადამიანე ამდენს რო ვბედავ, მაგრამ რომ მითხრა ვერ დავიჯერებ, მე დამნაშავე რაში ვარ ნეტავ, თუ ეს სამყარო შეიქმნა ღვთისგან, მან კი ცოდვები თითო და თითოთ, შენ ღმერთო პასუხს მოითხოვ ვისგან, თუ ყველაფერი შექმნილი თვითონ ცოდვებით არის სამყარო სავსე, რადგან შევცოდავთ და ვმალავთ ვითომ, შენ ეს სამყარო შექმენი ასე და დამნაშავეც შენა ხარ თვითონ. ადგა უფალი. დატოვა ტახტი და ისევ შიშმა უეცრად დამჭრა. შემხედა ზედა ყველაფრით დაღლილს და თითქოს მონას პასუხი გამცა. გტკივა და ასე იქნება მარად, რადგან ეს არის სამყოფი ხალხის, რადგან ცოცხალი აქციეთ მკვდარად, რადგან ბრალს მადებ სანაცვლოდ მადლის, ნახეთ სამყარო მშვიდი და სუფთა, მერე დაგლიჯეთ, დაკოტეთ, ეცით, მტვერი ააგეთ სიმართლის შუბთან, ეხლა იმ მტვერში სამართალს ეძებთ? არ იყო ცუდი, არ იყო კარგი, არც განსხვავება არ იყო დროში, მაგრამ სიწმინდეს ვერ მიხვდა ხალხი და გულში დაჭრე მიწიერ ომში. შენ მართალი ხარ, უკვდავი სული აღარ ღონდება ცოცხალი სევდით, მაგრამ ოდესღაც მეც მქონდა გული, ეხლა რომელიც ხალხს დაქვს მკერდით, ოდესღაც ასე უცრემლო, მშვიდი, დიდხანს ვეძებდი ბოლო არჩევანს და ერთადერთი გამწირე შვილი, ამდენი შვილის გადასარჩენად გოლიათებზე ზედ იწვა ზეცა. ცეცხლი ეკავათ უფლის გვერდ ბერებს. მე ცხოვრებაში პირველად შემცხვა. არა, ეს იყო ცხოვრების მერე. თავი დავხარე, დავმალე სახე, ასე უეცრად ჩემ სასჯელს ვიხდი, ასე უფლის წინ სიმართლე ვნახე, ჭეშმარიტებას გვიან რომ მივხვდი, თუ მეზობელი სახლს აგიშენებს, შენ კი იმ სახლის დაიწყებ ლეცვას, არ დააბრალო მერე მშენებელს, სახურავიდან წყალი თუ წვეთავს, უფალ შევთხოვე, დრო აძღებს არ წყვეტს, ჩემი სასჯელი მითხარი ღმერთო, თვითონ გავაღებ მაგ რკინის სკარებს, შავ ჯოჯოხეთში რომ დავიფერფლო, ძნელ ტკივილისგან არ მქონდა ფიქრი და გვიან გიხსნი ჩემს ცოდვებს მალულს, მე დამნაშავედ, იმიტომ ვფლიდი, რომ უკვდავებში ვეძებდი ბრალულს, დედამიწაზე ვეძებდი მართლებს და მოსამართლე არ მყავდა არსად, შენა ხარ ჩემთვის დღეს მოსამართლე და შვილი შენი მოველე დასჯას..